მოგესალმებით, მე ვარ თამარ ჯინჯარაძე, თემოს დედა. ჩემი შვილი არის წყნარი მშვიდი, უყვარს მუსიკა, უყვარს სეირნობა, უყვარს კონტაქტი. თუ არ არის კომფორტულად, იმ შემთხვევაში გვაგზობინებს ამას. მე ვარ მისი თვალი, ყური, ყველაფერი და ხვდები როდის რა უნდა. თემოს დიაგნოზია ბავშვთა ცერებრული დამბლა სხვადასხვა გართულებით. თემოს უ პატარა იყო, როდესაც მაგ ჯორჯიამ გადმოგვცა ბავშვის სრულად მორგებული, ადაპტირებული მაღალი მორგების ეტლი. უნდა აღინიშნოს ისიც, რომ თემოს რთული ფიზიკური მდგომარეობა ეტლის ადაპტაციისა და მორგების პროცესში სრულად იქნა გათვალისწინებული გულისხმიერი ოკუპაციური თერაპევტების მიერ. გარკვეული დროის შემდეგ ჩვენი პირველი ეტლი დაპატარავდა, რის შემდეგაც ახალი ეტლი გადმოგვეცა და დღეს გვაქვს მესამე ეტლი. მოერგესთან ურთიერთობა იყო ჩვენთვის განსაკუთრებული გამოცდილება. სანამ პირველი ეტლი გვექნებოდა, ბავშვს ხელით ვატარებდი ყველგან. რაც ეტლი გადმოგვეცა, ყველგან დავყავს, სადაც შესაძლებელია. და ყველაზე მეტად ვერ ვიტა შეკითხვას, ეს ერთი გყავს, აი ამ შეკითხვას ვერ ვიტა. შევწვიდი საზოგადოების დამოკიდებულებას ამ ბავშვების მიმართ, რომ ცოტა გააცნობიეროს ხალხმა, რომ ეს ბავშვები არ არიან საცოდავები, ესენი არიან საზოგადოების სრულფასოვანი წევრები, რა თქმა უნდა, და უფლება აქვთ იმან ინტეგრირებული საზოგადოებაში. და პირველ რიგში ეს პრობლემა თვითონ ოჯახებმა უნდა გააცნობიერონ, რომ მათ არ ყავთ, ასე ვთქვათ, ავადმყოფი შვილი ყალებში. თემო ჩემთვის არის ბედნიერების უწყვეტი წყარო და მჯერა, რომ საზოგადოების დამოკიდებულება უახლოეს მომავალში მნიშვნელოვნად შეიცვლება ამ ბავშვების მიმართ.